ჩვენ ვატარებთ შეხვედრებს, უკვე მესამე შეხვედრა არის რეგიონებში და ჩვენ ვსაუბრებით ძირითადად საჯარო მოხელეებს, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს და ასევე რეგიონის ჟურნალისტებს, რა სარგებლობის მოტანა შეუძლია DCFTA-ს და ზოგადად ასოცირების შეთანხმებას ქართული მეწარმეობისთვის, ქართული მეწარმეობის განვითარებისთვის. დღეს მაგალითად ჩემი პრეზენტაციის ფარგლებში საჯარო მოხელეებს ვუყვებოდით თვითონ DCFTA-ს შესახებ, როგორი უნიკალური ხელშეკრულება, როგორი უნიკალური ეკონომიკური რეჟიმია, რით განსხვავდება ის სხვა ეკონომიკური რეჟიმისგან. ასევე ჩვენ ვესაუბრებოდით საჯარო მოხელეებს ევროპული დახმარებების შესახებ და ახალი საკანონმდებლო რეგულაციებზე, რომლებიც უკვე შემოვიდა ქართულ რეალობაში, მათი გაცნობა, შემდეგ მულტიპლიკაცია ამ ინფორმაციის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ერთია, როდესაც ჩვენ ვიწრო ჯგუფს ხვდებით და მათ ვუყვებით ამის შესახებ და მეორე და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანებმა წაიღონ ეს ინფორმაცია, გავრცელონ უფრო ფართოდ და უფრო დაბალ დონეზეც ჩავიდეს ეს ინფორმაცია იქ, სადაც ჩვენ დაუშვათ ამ ეტაპზე ვერ წვდებით. ამ შეხვედრის ფარგლებში ჩვენ გვინდა უბრალოდ მოსახლეობას უთხრათ, რომ ევროკავშირის ბაზარი არ არის რაღაცა მიუღწეველი ოცნება და უტოპიური ოცნება და სრულიად შესაძლებელია, რომ იქ ქართველი მეწარმეები, ფერმერი და თქვენ წარმოიდგინეთ ოჯახური მეურნეობის მფლობელიც კი გავიდეს თავისი პროდუქციით, ოღონდ ეს პროდუქცია აუცილებლად უნდა იყოს ხარისხიანი და ამავე დროს უვნებელი ადამიანის ჯანმრთელობისთვის და ჩვენ მოუყევით იმ წარმატების მაგალითებზე, რომლებიც უკვე გვაქვს საქართველოდან, დიდი ხანია უკვე ევროკავშირში გადის მაგალითად თხილი, გადის ლურჯი მოცვი, გადის ღვინო, მათ შორის ქვევრის ღვინო, რომელიც ასე ოჯახურ მეურნეობაში არის წარმოებული. აი კახეთის მაგალითზე რას გვეტყვით მაგალითად? აი სხვა ქალაქებთან შედარებით კახეთში რა პროცენტით არის წარმოდგენილი? კახეთიდან რა გადის ამ წლების მანძილზე და უშუალოდ რასაც მუშაობთ და კვლევას ანკეთებთ? ხო, ანუ თხილის მაგალითად კახეთში ხდება თხილის წარმოება, თხილი მოყავთ კახეთში, მაგრამ არის კონკრეტული წარმატების მაგალითიც, მაგალითად ასეთი არის მეღვინე მალხას ჩაყედი, რომელსაც ხაშში აქვს საფერავის ღვინო და მისი ღვინო არის ბიოღვინო, მას აქვს ანუ განსაკუთრებული ნიშა და ის ძალიან დიდი წარმატებით იყიდება უკვე პოლონეთში, შვედეთში, იტალიაში და თქვენ წარმოიდგინეთ საფრანგეთშიც კი, და აქვს თავისი უკვე ცნობადობაც და შესაბამისი ფასიც, ღირს ერთი ბოთლი დაახლოებით მინიმუმ 10 ევრო. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რაც იუ ჯორჯიამ გააკეთა დღეს, იქიდან გამომდინარე, რომ ფერმერებში ძალიან დიდი და არა მარტო ფერმერებში, არამედ ადგილობრივად მომუშავე სახელმწიფო მოხელეებშიც და ფერმერთან დაკავშირებულ სახელმწიფო მოხელეებშიც ძალიან დიდი დეფიციტია ინფორმაციის. ასეთი ტიპის შეხვედრები მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და თქვენც ნახეთ ალბათ, როგორ აინტერესებდათ მოწვეულ სტუმრებს ეს ინფორმაცია. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება, რომ სახელმწიფომაც ესეთი შეხვედრები უფრო, იმიტომ რომ ერთი და ორი ორგანიზაციის აქტივობა ფონს ვერ შექმნის და მნიშვნელოვანია და ამიც ვერ გაუმჯობესებს. საჭიროა უფრო მასიურად დაიწყოს ესეთი შეხვედრები და კარგი იქნება საერთოდ თუ ერთი პანჯრის ან ერთი ზარის ან ცხელ ხას შემოიღებს, სადაც ამ ახალ რეგულაციებზე, ევროკავშირის პერსპექტივებზე ერთი ტელეფონის დარეკვით ფერმერი მიიღებს მაქსიმალურ ინფორმაციას, სწორად დაკვალიანდება და ამ ტიპის ინფორმაციებს უფრო მობილიზებულად გავავრცელებს.